მოგესალმებით, მე გახლავართ ლუკა ნამორაძე, მენეჯმენტ საკონსულტაციო კომპანია ინოვას მარკეტინგული მიმართულების ხელმძღვანელი, კომპანია ავტობანის მარკეტინგის მენეჯერი და კავკასიის უნივერსიტეტის ტურიზმის სკოლის მოწვეული ლექტორი ბიზნეს მიმართულების საგნებში. Ჩემი ხუთწლიანი პროფესიული საქმიანობის განმავლობაში მრავალგზის ყოფილვარ ჩართული სახსრების მოზიდვის საქმეში, როგორც ინვესტორების მხრიდან, ასევე სახსრების მაძიებლების მხრიდან. Შესაბამისად, მინახავს მილიონობით ლარით, დოლარისა თუ ევროს მოზიდული კაპიტალი, როგორ გადაედინება ინვესტორის ჯიბიდან ახალი ორგანიზაციის ჯიბეში. Მაგრამ ასევე მინახავს ათობით და ასობითაც კი მილიონი ლარი, დოლარი თუ ევრო, რომელიც ვერ გადაედინება ინვესტორის ჯიბიდან ახალი ბიზნეს იდეის ხორჩესასხმელად სხვა კომპანიის ჯიბეში, იმიტომ რომ ცუდად ხდება ინვესტორებთან კომუნიკაცია. Ამ ვიდეო ლექციების განმავლობაში სურს გაგიზიაროთ ის მოკრძალებული გამოცდილება, რომელიც და ცოდნა, რომელიც დამიგროვდა ამ პერიოდში და შევიტანოთ ჩემი ცირედიწვლილი თქვენი ბიზნეს იდეების თუ ის სახსრების მოზიდვაში. Სურს გითხრათ, როგორ კეთდება ეგრეთ წოდებული ინვესტორ პიჩის პრეზენტაცია, ანუ ქართულად რო თქვათ, როგორ უნდა მოვაწონოთ ან მოვნუსხოთ ინვესტორი იმისთვის, რომ მან გაიღოს თანხა ჩვენ ბიზნესში ჩასადებად. Ორი სიტყვით რომ ვთქვათ, რას ემსახურება ინვესტორ პიჩის პრეზენტაცია. ბიზნეს სამყაროში არსებობს ორი ძირითადი რესურსი. Ეს არის ფული და დრო. ინვესტორებს ზოგადად ერთი მათგანი აქვს ძალიან ბევრი, ხოლო მეორე მათგანი ძალიან ცოტა. Არ გაგიკვირდება თუ გეტყვით, რომ ფული აქვს ძალიან ბევრი, ხოლო დრო ძალიან ცოტა. Ინვესტორ პიჩ პრეზენტეიშენის, ანუ ინვესტორის მოსანუსხი პრეზენტაციის მიზანი ძირითადად არის, რაც შეიძლება მოკლე დროში ინვესტორს დავაჯეროთ, რომ ღირს მისი ბევრი ფული და ნაწილის წამოღება ჩვენი ბიზნეს იდეის განსახორციელებლად. Ამის განხორციელება კი დამეთანხმებით, რომ მარტივი საქმე არ არის, მაგრამ თუ გვეცოდინება კონკრეტული მიდგომები და წესები, რომლის მიხედვითაც უნდა ავაწყოთ ინვესტორ პიჩ პრეზენტეიშენი, ბევრად უფრო გაგვიადვილდება მოუნუსხოთ პოტენციური ინვესტორი. Სწორედ ამ მიზნით ჩვენ შევიმუშავეთ ეს ვიდეო ლექციების კურსი, რომელიც შედგება სამი ძირითადი ნაწილისგან. Პირველი, ეს არის რას ეძებს ინვესტორი, ანუ პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ თუ რისი დანახვა სურს ინვესტორს თქვენში და თქვენი პრეზენტაციიდან და რა არის ძირითადი ასპექტები, რასაც ყურადღებას აქცევს, როდესაც არჩევს პოტენციურ პარტნიორს. Მეორე, როგორი უნდა იყოს კარგი პრეზენტაცია. Ამ ნაწილში ჩვენ შევეხებით იმ ძირითად საკითხებს, რომელიც უნდა დავაკმაყოფილოთ იმისთვის, რომ შევქმნათ კარგი პრეზენტაცია, მოახდინოთ აუდიტორიასთან კარგი კომუნიკაცია და მივაღწიოთ სასურველ შედეგს. Მესამე, რა ძირითად პუნქტებს უნდა მოიცავდეს პრეზენტაცია, რომელიც უნდა წარუდგინოთ ინვესტორს და რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმ მოკლე დროში, რომელიც გვაქვს ამ პრეზენტაციის ჩასატარებლად. ნაწილი პირველი. Რას ეძებს ინვესტორი? Ადვილი გამოსაცნობია, რომ ინვესტორი ეძებს ფულს, რომელიც უნდა მოუტანოს იმ ფულმა, რომელიც ჩადო მან თქვენ ბიზნეს იდეაში. თუმცა ფულის მოტანა არ არის ადვილი საქმე. ფულის მოტანა როგორ ხდება? ვიღაცა გაძლევთ ფულს, თქვენ ეს ფული უნდა დაატრიალოთ და შემდეგ უნდა დაუბრუნოთ უფრო მეტი. ინვესტორი სწორედ ამას ეძებს, მაგრამ თავარი და ამომავალი წერტილი ამ ფულის დატრიალებაში უნდა გახდეთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ბიზნეს იდეა და თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც განახორციელებს ამ ბიზნეს იდეას. ამიტომ თავარი, ვისაც თქვენი პრეზენტაციის მოსმენისას ეძებს ინვესტორი, არის ადამიანი, რომელმაც უნდა განახორციელოს ისეთი რაღაც, რაც ინვესტორს მოუტანს დამატებით შემოსავლებს, დამატებით მოგებას და უკუგება მის გაცემულ თანხაზე იქნება უფრო მეტი, ვიდრე სხვა შემთხვევაში. Მაგალითად, რომ ჩაედო ბანკში, ან დაეტრიალებინა რაღაც აქციებზე, ბირჟებზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც გაქვთ იდეა და თქვენ უნდა აკმაყოფილებდეთ გარკვეულ კრიტერიუმებს, რომლის მიხედვითაც ეს ინვესტორი გაფასებს თქვენს. Ამ ლექციაში ჩვენ ჩამოთვლით 10 ძირითად კრიტერიუმს, რის მიხედვითაც პოტენციური ინვესტორები აფასებენ პოტენციურ პარტნიორს, რომელმაც უნდა განკარგოს მათი თანხები და ამ განკარგვის შედეგად უნდა მოუტანოს დამატებითი შემოსავლები. Რა არის ეს 10 ძირითადი მახასიათებელი? მაშასე, პირველი მახასიათებელი, რომლის მიხედვითაც ინვესტორი აფასებს ღირს თუ არა თქვენში და თქვენს იდეაში ფულის ჩადება და იღებს გადაწყვეტილებას იმის შესახებ, განდო თუ არა თქვენ თავისი სახსრები, არის გულწრფელობა. გულწრფელობა გულისხმობს შემდეგ რაღაცას. გულწრფელობა ზოგადად
Albați ce trăiesc rom. Tcuen, chia chart, patiosani chart. Îmi sac mi-am imart rom. El sătz ag etebit rom. Sătz îmi sac urabit. Investori am gult spelu pascani chilos. Şende criteriumşi. Tcuen gult spelu atunci când gerodet. Îmi sac cumis îmi idei. Sgan chortiele bis. Şesazle blobis. Da. Unda iot maximalurat gaxni. Leanu drodesas. Tcuen saubrobt prezentaciisas. Chia tunda am bobdet rom. Mem gera me. Sandu adamiani var, da, me şemizliya am konkretul ideis kanxortsiele. Meore. Meores inglisuridan ro tarjmat peshen kartulad gamodis sakmis siqvaruli. Anu, investorma tkveni mosmenisas unda dainakhot rom is sakme, romelsats aketebt da is sakme romlis kanxortsielebats gindat moziduli saxsrebis saxsrebit giqvart da Tells tkvens nebas, ase vtkvat, chadebt ai am sakmis ganxortsielebashi. Da dainakhos ro tkven sva gza ara gaqt tskhovrebashi garda imisa ro es sakme gaaketot. Anu iqot sheqvarebuli im sakmeze romelis shesakhebat saubrobt prezentatsiisas. Mesame aris gamotstileba. Gamotstileba da meotkhi aris tsodna aris iseti ragatseebi rashits tkven gaqt upiratesoba investortan shedarebit. Tkuen upro ar meti gaqt gamostileba in konkretuli sakmis ketebis romelze da tsaradgent prezentatsias vidre potentsiur investors da maksimalurat unda daanakhot rom mzgavsi ideebi mzgavsi sakmebi ukve gaketebuli gaqt shegidzliat kidev ganakhortsielot akhali biznes idea da tu ukve gaketebuli ar gaqt mzgavsi sakmebi shegidzliat ეს პირველი წარსული გამოცდილების მიხედვით მაგალითად სადმე მუშაობდით ან სადმე სწავლობდით ან პროექტში იყავით სადმე ჩართული აი ამის მიხედვით ამ გამოცდილებიდან გამომდინარე თქვენ განახორციელოთ ის საქმე რომელზეც ესაუბრებით პოტენციურ ინვესტორს აქვე გავაგრძელებ და ვიტყვი რომ მეოთხე არის ცოდნა ანუ აქაც თქვენ გაქვთ ისევ და ისევ უპირატესობა თქვენი პროექტის პროდუქტის იდეის თუ რასაც წარადგენთ ინვესტორის წინაშე ამის შესახებ თქვენ ბევრად უფრო მეტი იცით ვიდრე პოტენციურმა ინვესტორმა. Თავარია პრეზენტაციისას და ზოგადად შემდეგ ურთიერთობისასაც ინვესტორთან დაარწმუნოთ, რომ ეს ცოდნა არის კვალიფიციური, თქვენ გაქვთ კვალიფიკაცია ამ საქმეში და თქვენი ცოდნა დაგეხმარებათ იმაში, რომ წარმატებით განახორციელოთ ესა თუ ის კონკრეტული ბიზნეს იდეა. Მეხუთე, რასაც ინვესტორი ეძებს საქმის განმახორციელებელში, ეს არის უნარები. Unarebi imisa, rom realurat განახორციელოთ ის, razet ese kargat saubrobt prezentatsiisas. Unarebshi shedis mravalmkhrivi unarebi. Daqebuli teknikuri unarebidan, magalitat Excelis tsodna, an damtavrebuli menedjeruli unarebit, magalitat rogor shegizliat tanamshnomlebis martva, molaparakebebis tsarmoeba sva kompaniebtan tu adamianebtan, rogor shegizliat გაუძღვეთ საქმეს, შეადგინოთ გეგმები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Თქვენი უნარები მაქსიმალურად კარგად უნდა დაინახოს ინვესტორმა თქვენი პრეზენტაციისას. Და პრეზენტაცია არის პირველი შესაძლებლობა, სადაც შეგიძლიათ ეს უნარები მაქსიმალურად გამოამჟღავნოთ. Კომუნიკაციის უნარი მენეჯერის უნარებში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია და პრეზენტაცია სწორედ არის კომუნიკაციის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფორმა. Მეექვსე, რასაც ინვესტორები ეძებენ პოტენციურ მენეჯერებში. Ეს არის ლიდერობა. Ანუ საქმის გაძღოლის შესაძლებლობა. Რას გულისხმობს საქმის გაძღოლა? Პირველი, თქვენი თანამშრომლების მოტივირების შესაძლებლობას და მეორე, თანამშრომლებთან ეფექტური კომუნიკაციის დამყარების შესაძლებლობას. Ანუ ისეთი ორგანიზაციის შექმნა, სადაც თქვენ იქნებით ლიდერი და ყველა დანარჩენი მოემსახურება იმ დიადიდეას, რომელსაც აი ახლა სწორედ პრეზენტაციისას წარუდგენთ ინვესტორს. Lideroba ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, რომელიც უნდა ჰქონდეს ყველა მენეჯერს და ინვესტორები თუ ვერ დაინახავენ თქვენში ლიდერს, სავარაუდოდ თავ შეიკავებენ თქვენთვის სახსრების გადმოცემისგან. Მეშვიდე და ძალიან მნიშვნელოვანი. Ეს არის თავდადება. ინვესტორებმა იციან, რომ თქვენს მაგივრად თქვენს ბიზნესს არავინ არ გააკეთებს. Და თუ ვერ დაინახეს, რომ თქვენ ზათხართ ყველაფერი გადადოთ იმისთვის, რომ ეს კონკრეტული იდეა იქნას ხორჩესხმული და განხორციელებული ისე, როგორც თქვენ ხედავთ, ისინი უბრალოდ იფიქრებენ, რომ თქვენ უბრალოდ გინდათ ბევრჯერ მქონია სამუშაო კარიერის განმავლობაში кейსები, როდესაც
Puli unda dat pulistuis, puli aires, realurat, arț uhardat, arț mostondat, arț didat, trois de energie, dahar josapirebne, nimsak mistuis, romosat, aketevne, ubralt puli aires, irides, zurat girebuli mancanebi, da is businessim, sunt uhardat, agargan uitarda. Ragnam ohta amișe degat, da garges potențiul investitor reptandoba, da garges consultant reptandoba, da, șercet, randenimi atasilari, romelic, ikna, se tocat, kania webul. Merve. Rad nișnelovani aris, rodesat investorebi, iceben ჩვენთან ურთიერთობას. Mat unda დაინახონ კონკრეტული ხედვა. Ხედვა იმისა, თუ როგორ აპირებთ ორგანიზაციის განვითარებას, სად იქნება ორგანიზაცია, თქვათ, 5 წელიწადში და რა მიდგომებით აპირებთ ზოგადად იმ საქმის გაკეთებას, რომელიც შესახებაც იდეას წარადგენთ პოტენციური ინვესტორების წინაშე. Თქვენი ხედვა არის თქვენი გრძელვადიანი მიზანი და თქვენი მიდგომები საქმისადმი. Თუ თქვენი ხედვა ემთხვევა ინვესტორების ხედვას, მაშინ ძალიან დიდი ალბათობით ისინი მოისურვებენ, რომ თქვენს ახალ ბიზნეს იდეაში ჩადონ ფული. Მეცხრე, რეალისტურობა. Ძალიან ბევრჯერ მინახავს აღფრთოვანებული ადამიანი მოსული თავისი აღფრთოვანებული იდეით, რომლის რეალურად განხორციელების შანსები პირველივე შეხვედრიდან ჩანს რომ არ არსებობს. Ის ყველაფერი, რაზეც საუბრობთ, რაზეც ესე შეყვარებული ხართ და რაზეც რაც გინდათ რომ განახორციელოთ, აუცილებლად უნდა იყოს რეალობასთან დაახლოებული. Რეალისტურობის განცდა მათ ვისაც ბევრი ფული აქვს და მათ ვინც უნდა ჩადოს ამაში თანხა ყველაზე გამძაფრებული აქვს ასე ვთქვათ. Ისინი ყოველთვის კრიტიკულად უყურებენ ყველაფერს და ეძებენ იპოვონ სუსტი წერტილები, რომ ეს იდეა დაიწუნონ და თქვან რომ ეს არარეალური არის. Ამიტომ რეალისტურობა ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის იდეებისას. Კარგია კარგი იდეები, თუმცა თუ რეალურად ხორ შეცხმა მათთვის შეუძლებელია, მაშინ არა ყველაფერს აზრი ეკარგება. Და ბოლოს მეათე. Ეს არის სწავლებისადმი გახსნილობა. Არ შეიძლება ვიყოთ ჩაკეტილები და ვამბობდეთ რომ ჩვენი იდეა და ჩვენი ხედვა ამ იდეის განხორციელებისას არის ერთადერთი უნიკალური გზა, როგორც შეიძლება ეს ყველაფერი განხორციელდეს. Გახსნილობა სწავლებისადმი გულისხმობს შემდეგ რაღაცას. Ინვესტორები, რომელთანაც წარადგენთ ამ პრეზენტაციას, არიან გაცილებით უფრო გამოცდილი ადამიანები, რომელსაც ძალიან ბევრი რამ აქვს ნანახი ბიზნესში. Თქვენ მზად უნდა იყოთ გაიზიაროთ მათი გამოცდილება და მათი ცოდნა კონკრეტულ ინდუსტრიებში საქმის კეთების. Თუ გახსნილობას ვერ დაინახავენ და თქვენ ასე ვთქვათ პირდაპირ თავდაცვით პოზიციაში ჩადექით მათგან წამოსული კომენტარების დროს, ისინი იფიქრებენ, რომ თქვენთან მუშაობა იქნება სამომავლოდ შეუძლებელი და თქვენ არ ხართ გახსნილი ახალი იდეებისთვის და ახალი მიდგომებისთვის, რომელიც შეიძლება უფრო ეფექტური იყოს თქვენი კონკრეტული ბიზნეს იდეის ხორჩესხმის კუთხით. Titoul lecției bolos, minda armogidonat, hut-hut irceu, romlebis, da, vehmarebat, investorobistus, prezentații, armadebit, ardgenași, da, se vei matan, șemdeg, mola parakeveb și chartuași. Mașa se, rceuebi, investortan, urtier tobisatus. Rceua numeri erti. Inasar gaițanit potențiuri investorii da moidzit maze informația. Ეს ყველაფერი დაგეხმარებათ იმაში, რომ უფრო კარგად იცნობდეთ ვის ელაპარაკებით, თუ მრავალი ინვესტორის წინაშე აკეთებთ პრეზენტაციას. Გაიცანით ვინ არის კონტინგენტი, რა ბექგრაუნდი აქვთ, ანუ წინა გამოცდილება მათ, რას აკეთებენ ამჟამად, რა ცოდნა აქვთ იმ სფეროს შესახებ, რომლიდანაც მოდის თქვენი ბიზნეს იდეა. Იმისათვის, რომ უფრო უკეთესად შეძლოთ მათთან კომუნიკაცია, ისოდეთ რა ენაზე ელაპარაკოთ, რას გაიგებენ, რა შეიძლება ვერ გაიგონ და უფრო გამარტივებული ფორმით გადასცეთ ის ინფორმაცია, რომელიც გსურთ რომ გაუზიაროთ პოტენციურ ინვესტორებს. Რჩევა ნომერი 2. დაარწმუნეთ რომ შეგიძლიათ. თქვენ ვერ გეცოდინებათ ფულის კეთება იმაზე კარგად, ვიდრე ეს ინვესტორებმა იციან. Ფულის კეთებაში ისინი ძალიან მაგრები არიან, იმიტომ რომ უკვე დაგროვილი აქვთ ამდენი კაპიტალი. Თქვენ უნდა დაარწმუნოთ იმაში, რომ მხოლოდ თქვენ ხართ ის ერთადერთი, რომელსაც შეუძლია ის კონკრეტული ბიზნეს იდეა, რომელსაც მათ წინაშე წარადგენ, განახორციელოთ მაქსიმალური სიზუსტით და მაქსიმალური წარმატებით. Ამაში თუ დაარწმუნებთ ინვესტორებს, აუცილებლად მიაღწევთ წარმატებას. Რჩევა ნომერი 3. იპოვეთ თანაკვეთის წერტილი. Თანაკვეთის წერტილი შეგიძლიათ ეძებოთ ბიზნეს და საქმიანი ურთიერთობის გარეთ. Ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი რა, მაგალითად სპორტი, როგორც არის რაგბი. Თუ თქვენ და ინვესტორს ორივეს გიყვართ რაგბი, ეს ძალიან საინტერესო
დაწყების მომენტი შეიძლება იყოს თქვენ ურთიერთობაში. Და ეს უფრო დაგაახლოვებთ მასთან. Შეიძლება ეს იყოს ხელოვნებიდან, მაგალითად მუსიკიდან, შეიძლება თეატრი გიყვარდეთ, შეიძლება რაღაცა კონდეთ, რაც გაერთიანებს. Შეიძლება იყოს რაღაც ღირებულებები, მაგალითად პატრიოტიზმი ან მსგავსი გრძნობები, რომლებიც გაახლოვებთ ინვესტორთან. Ამ თემებზე საუბარი, ეს ალბათ უფრო პრეზენტაციას ნაკლებად ეხება, უფრო შემდგომ ურთიერთობას ინვესტორთან. Განაცხობს მათ თქვენ და მე დადებითად და გიმარტივებთ უფრო ურთიერთობას. Რჩევა ნომერი 4. გულისყურით უპასუხეთ. გულისყურით პასუხში გულისხმობთ შემდეგ რაღაცას. როგორც წესი ინვესტორებს გაუჩნდებათ კითხვები ან შენიშვნები თქვენ კონკრეტულ ბიზნეს იდეასთან დაკავშირებით. უპირველეს ყოვლისა, მინდა გირჩიოთ, რომ ყურადღებით მოусმინოთ მათ და გაიგოთ, რაში მდგომარეობს მათი შეკითხვა ან შენიშვნა. Მიიღოთ ეს შეკითხვა და არ ჩადგეთ ასე თქვა თავდაცვით პოზიციაში და დეტალურად უპასუხოთ თქვენი კომპეტენციის პარაგლებში, რამდენადაც შეგიძლიათ იმ დასმულ შეკითხვას, თუ გასცეთ პასუხი იმ შენიშვნას, რომელიც პოტენციურ ინვესტორს ექნება. იმ შემთხვევაში, თუ არ შეგიძლიათ ან არ გაქვთ პასუხი, აუცილებლად შეპირდით, რომ გაარკვევთ ამ კონკრეტულ დეტალებს და შემდგომ გასცემთ ამაზე პასუხს, ან წერილობით, ან ისე შემდეგი შეხვედრის პარაგლებში. Და მეხუთე, რაც მინდა რომ წინასწარ იცოდეთ, სანამ დაიწყებთ ურთიერთობას ინვესტორთან, ის არ არის ერთადერთი, რომელიც გარჩევთ თქვენ. თქვენც ასე ისეთივენაირად არჩევთ ინვესტორს, როგორც ის თქვენ. ეს ურთიერთობა უნდა იყოს ორმხრივი. Და თუ თქვენი ღირებულებები, თქვენი ხედვები, თქვენი დამოკიდებულება საქმისადმი ხვდებით, რომ ინვესტორის მიდგომებს არ ეხმიანება და არ ეხმაურება, მაშინ ჯობია წინასწარვე უარი თქვათ მისგან ფულის აღებაზე, რადგან ეს ბევრად უფრო მეტ და დიდ პრობლემებს შექმნის უშუალოდ თქვენი ბიზნესის განხორციელებისას, რადგან თქვენ ღირებულებითად არ დაემთხოვით ერთმანეთს და შემდგომ გაგიჭირდებათ კომუნიკაცია. თამამად თქვით უარი ფულზე, თუ ხვდებით, რომ ეს საქმე იმ ადამიანთან ერთად, ვინც ამ ფულს გაძლევს, არ გამოყო. მოგესალმებით, ვაგრძელებთ ონლაინ ლექციების ციკლს, რომელიც ეხება ინვესტორებისთვის ეგრეთ წოდებული მონუსხვის პრეზენტაციის მომზადებას. მეორე ლექცია გულისხმობს პრეზენტაციის მომზადების და წაყვანის ტაქტიკებისა და მიდგომების შესწავლას. ზოგადად არსებობს ორი ტიპის ეგრეთ წოდებული ინვესტორ პიჩი. პირველი, ეს არის ეგრეთ წოდებული elevator pitch, ანუ ლიფტის პატარა გამოსაუბრება. რატო ქვია ლიფტის პატარა გამოსაუბრება? იმიტომ რომ როგორც წესი დიდი კომპანიების და დიდი ფულის მქონე ადამიანებს შეიძლება შემთხვევით გადააწყდეთ ლიფტში და ამ ლიფტში უნდა მოასწროთ 30-დან 60 წამამდე დროში, მოახვიოთ თავს თქვენი იდეა, წარუდგინოთ თქვენი თავი და მონუსხოთ ასე ვთქვათ ის ადამიანი იმისთვის, რომ ან სამსახურში აგიყვანოთ, ან მოგცეთ გარკვეული სახსრები იმისთვის, რომ თქვენი ბიზნეს იდეა განახორციელოთ. ესეთი ასე ვთქვათ elevator pitch-ების ნიმუშები შეგიძლიათ იხილოთ ქვემოთ ლინკებში. მეორე და უფრო ვრცელი ვერსია ასე ვთქვათ investor pitch-ის, ეს არის investor pitch presentation. რაც გულისხმობს investor pitch presentation, იმას, რაზეც არის ეს სამი ლექცია მიძღვნილი. კერძოდ, პრეზენტაციის მომზადება ძალიან მარტივი და საქმით დატვირთული ინფორმაციით. ამ პრეზენტაციის მომზადებას აქვს თავისი კონკრეტული წესები, რომლებიც ამ ლექციის ფარგლებში მინდათ რომ გაგიზიაროთ. უპირველეს ყოვლისა, დავიწყოთ კომუნიკაციით. რას გულისხმობს კომუნიკაცია? პრეზენტაცია არის კომუნიკაციის ერთ-ერთი ფორმა. კომუნიკაციის მიზანი არის, რომ სხვა ადამიანებს, ან ადამიანს, თუ ერთ ადამიანს უკეთებ პრეზენტაციას, გაუზიაროთ ის ინფორმაცია, რომელიც გვინდა რომ მასთან მივიდეს ჩვენი გზავნილის სახით. ყველაფერი ამ შემთხვევაში არის ჩვენზე დამოკიდებული, იმიტომ რომ რასაც ჩვენ ვისაუბრებთ, ის მიუვა მას. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ გარკვეული ფაქტორები, რომელსაც კომუნიკაციის სპეციალისტები ხმაურს ეძახიან, რომელიც შეიძლება ხელისშემშლელი იყოს კონკრეტული გზავნილის გაგზავნისას. ეს შეიძლება იყოს ენითი ბარიერი, შეიძლება იყოს არასწორად გადმოცემული გარკვეული წინადადება ან ასე შემდეგ, ასე შემდეგ. როგორ უნდა ავაგოთ პრეზენტაცია ისე, რომ თავიდანვე ადამიანებმა დაიწყონ ჩვენი მოსმენა. პირველი და უმნიშვნელოვანესი პრეზენტაციის წაყვანისას, ასე ვთქვათ, არის ყურადღების მიქცევა. თქვენ უნდა გააკეთოთ რაღაც ისეთი, რომ დარბაზში ყველა ყურადღება მოგაკვროთ თქვენ. თქვენ თუ გამოხედეთ ჩვეულებრივად დადექით და დაიწყეთ ლაპარაკი,
Îi picrebem rău, arăris, tu ai tu și îmi dă nața interesul, dar nici nu l-am răzit sau vreau să titonat să armog acțiunea. Ura trebuie să dai treben, i-o dai de buli, buclete bis pursuas, an șeizi lebam, telefonzem, schoda schoda, acum e nobis, ca horții elebas. Amitom, ce e debat, ragața, este tu ai titon, coala se cargă tunda aici de traris, rați, mix, sau schalti, ura trebuie. Magalitat, ce îmi pira din magalitirul aurot, șeileba, o să ragața, hma, gongiuit, an ragața specifiuri camunat cu ami, aba rogorahart, an zgausi ragați, rați, micțeus, urat greba sa adamia nebisas. Irveli contacti, da urat greba, micțeu ariți umnișneloanis. Șemdec, comunicație, șed greba, ori zirita din ațelis ca nasetcat. Irveli e saris, verbaluri comunicație, anu is situabi, is prazebi, is inada de brumul sa cuen situa era tombo, dar mai ori ariți ara verbaluri comunicație, anu es, ai hala ese rogat. E zgulismam sa ara verbaluri comunicație, anu. Ola is ctsewebi, mimikebi, siarului tundat romelic, tan ertuis cuen saubers. Ara verbaluri comunicație, guehmareba upro. Am zaprat, da, upro emoții urat gad moțe, ti sat kmeli, romelic guinda rom, utrat damstre auditories. Tauit o verbaluri comunicații. Verbaluri comunicații sunt prezentații, ca te vise să acu, tau și arcoi ulice sebi. Pirvel, ce ni gamot cum au dai osum cu etri, da iseti rom, vela damstre adamien ma, tau și suplat ședlo ce ni gagebu. Meor, ce ni ena arunda i os miugebeli auditorii istus. Me arun am vopra auțile vla ta academii urat unda sa ubrobdet, mara ima sa arun am vopra ise unda sa ubrobdet, rogor smagalitat megobreptan, an ojahis evreptan sa ubrobdet. Ce nu da uitsnob de tim auditoria suisa cu esa obrevita, ševarciot isetiena, romelit matuisaris, oelaze metat mizahem. Tu magalita auditoria, ședgeba, tehnicuri specialiste bizgan, mașin tu ședgizlia tehnicuri, terminologie, ca mogi renut cu esa obraș. Magram, tu auditoria ședgeba isetia da mea nebizgan, uins tehnicuri detalii, și im temișe sa rebcea heduli araris, romelzet cu esa obraș, jobia marti vienit esa obrot mat. Nu cam o ienept, slangs, jargons, radgan este cu un imagine, o ar copita ta isa heba, da, ara seriozul ștabeș, lebas, cum nici auditorii sunt ținași. Când au uitat ara verbalul comunicației, nu dat că e bit ca și șepul, ese, nu imodzura web pe urs. Magram, auțile blat, mimikit, himilit, da, helebis modzura obitați, maciori, sau în cadă ce ar bebit, araris, saciro, când mă uit, îți sunt cumeli romelici, kinda trout, hrat auditorias. Auzilebelia, șeuniș notrom, tau șeuic aut, maximal urat, uit, adot, maune, ce e bisagan, romeli, ce e zleba, condes. Agalitat, cuis, mohoțuan, toalis, mohoțuneta, anas, șemdeg, ase, șemdeg. Es prezentații izdrus, absolut urat, da, ușebelia. Ide verti, talie nu știu la unii detalii, romelic, comunicații sa, unda ga uitualis, inot, aris, tkveni, coordinația, tkvens, slide show sta. Razgulis, mop, slide show aris, prezentația, anu, is, slide debi, romelic, mom za debuli, ga uitualis, inastar, imistuis rom, asetuat, acompanimenti ga uitualis, tkvens saubers. Ak še izleba ikos vizualuri informație, text obrivi informația, an, nebismieri, sva informație, romelic, gindatrom, vizualuri să aștept mii de odată auditorii. Arșe izleba slide de icos camosaful magalitat bazării stilebi, dat cu un sau brobdet organizației structurii. Es arăris dașevul. Radgan slide show unde mi poate bădeș cu un sau bar. Dap iri kita ce izleba icos cu un sau bari unde mi poate bădeș im vizualuri informații sau romelit armat ganiga cu prezentații dros. Ide verti sa intereso magram zalien sensitivuri sa kitri romens prezentatsia shi sheizleba gamoiqenot es aris yumori. Tu itsnobt kargat auditorias visats esaubrebit prezentatsiis ganmalobashi da itsit ra tipis yumorze aris tsamomsuleli ase vtkvat tkuen shegizliat chaurtot yumoristuli nakvesebi tkuens saubarshi. Tumtsa zalien ftkhilat unda viqot imitrom თქვენი აღქმა იუმორისა და იმ საზოგადოების აღქმა იუმორისა, რომელიც გისმენთ იმ კონკრეტულ მომენტში, შეიძლება მნიშვნელოვნად განსხვავდებოდეს. თუმცა იუმორი, ასე ვთქვათ, არ ღვევს ბარიერს მსმენელსა და მთხრობელს შორის და ეს არის კარგი მეთოდი იმისთვის, რომ მივიქციოთ ყურადღება, რომელზეც ზემოთ ვისაუბრე. Nu mă coibit, romelime jurnalidan, am o kitul anecdot, magram, temis garșemo, iset ti temis garșemo, romelic, ehebat, coins business, șegizliet, ramdenime, humroba, ciaurtot, coins prezentație.
Vizualuri mkhare prezentatsiis tsarmodgenis ar iqeba da arts mtavrdeba mkholot tkveni slaidebit da prezentatsiis nimushebit. Tavari quradghebis centrshi khart tkven. Shesamamisat tkvens unda gamoiqurebodet ise rom misaghebi iqot damsre auditoriistvis. Steve Jobsi magalitat prezentatsieps qoveltvis jeansepsa da egere tsodebul maisurshi atarebda. Mas შეეძლო ამისი უფლება მიეცა თავისთავისთვის და ამით ასე ვთქვათ შლიდა ბარიერს პოტენციურ მომხმარებელსა რომელიც ჩვეულებრივი ხალხი არის და თავის შორის. Თუმცა როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში ბიზნეს პრეზენტაციის გაკეთებისას უმჯობესია გვეცვას კლასიკურად ან კლასიკურთან მიახლოებულად. Რადგან ჩვენ არ ვიცით თუ რა საზოგადოება დაგხვდება იქ და როგორ აღიქვას ის ჩვენს ჩაცმულობას, ამიტომ კლასიკური ჩაცმულობა არის ზოგადად მისაღები ჩაცმულობა ყველასთვის და ჩვენი პრეზენტაბელურობას კიდევ უფრო მაღალ იმიჯს ძენს. Ახლა გადავიდეთ იმაზე, თუ უშუალოდ როგორ უნდა ავაწყოთ ჩვენი ვიზუალური პრეზენტაცია. Pitching-ის პრეზენტაციის აწყობისას არსებობს ეგრეთ წოდებული ოქროს წესი. Ocros, ești ძალიან მარტივია დასამახსოვრებლად, ეს არის 10-20-30. Პირველ თუ გაიგებთ საუბრად ვერ მიხვდებით რას გულისხმობს 10-20-30 წესი, მაგრამ ეს არის ძალიან მარტივი რაღაცა. 10 არის სლაიდების რაოდენობა, 20 არის დრო წუთებში, ხოლო 30 არის სლაიდებზე შრიფტის ფონტის ზომა. Დავიწყოთ ქრონომეტრაჟით, ანუ 20 წუთის წესით. 20 წუთი არის ის მაქსიმალური დრო, რაზეც ადამიან შეუძლია რომ კონცენტრირება მოახდინოს, ანუ რა პერიოდშიც ადამიან შეუძლია რომ ყურადღებით გისმინოთ. Მე როდესაც ლექციებს ვკითხულობ, ამას ყოველთვის ამჩნევ ხოლმე ჩემ სტუდენტებს, რომ 20 წუთის მერე უკვე იწყებენ წრიალს და სხვადასხვა რაღაცების კეთებას და ასე ვთქვათ, ეზარებათ უკვე ლექციის მიმდინარეობის მოსმენა. Თუმცა, აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ინვესტორებს ეს 20 წუთის კი არ აქვთ ხოლმე იმისთვის, რომ მოისმინონ უამრავი ახალი იდეის შესახებ ინფორმაცია. Ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ მაქსიმალურად, რომ 3-დან 5 წუთამდე მონაკვეთში ჩავატიოთ ყველაფერი ის, რისით მათ გვინდა პოტენციური ინვესტორისთვის. Ამასთან უნდა გავითვალისწინოთ ქრონომეტრაჟში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომ თითოეულ სლაიდზე, აი 10 სლაიდიდან, რომელიც უნდა გქონდეს პრეზენტაციაში, არ არის საჭირო წუთზე მეტი გაჩერება. Ნახევარ წუთში თუ ჩავატევთ თითოეულ სლაიდზე სათქმელს, აი იქნება იდეალური და ზუსტად ჩავატევით იმ 10 სლაიდით იმ 5 წუთში, რომელზეც ზემოთ ვისაუბრე. Ახლა გადავიდეთ სლაიდების დიზაინზე. Რას გულისხმობს კარგი სლაიდების დიზაინი? Პირველი 10-20-30-დან რომ ავიღოთ. Ფონტი. Ფონტი არ უნდა იყოს ძალიან დიდი, ფონტი გულისხმობს დამწერლობას, ანუ იმ ტექსტობრივ მონაცემებს, რომლებიც გექნებათ სლაიდებზე წარმოდგენილი, ანუ რო ავიღოთ სტანდარტული Silfine-ის ქართული ფონტი, უნდა იყოს 30 პოინტი, ასე ვთქვათ. Და ასეთი ზომის ინფორმაციას ყველაზე კარგად აღიქვამს თვალი. Თუმცა, რა თქმა უნდა, სატიტულე, ანუ სასათაურეველი უნდა შეიძლება იყოს უფრო დიდი, ანუ სადაც სლაიდის სახელი წერია, შეიძლება იყოს უფრო დიდი, თუმცა ძირითადი გზავნილები, რომლებიც გვექნება PowerPoint-ის პრეზენტაციაში, უნდა იყოს 30-იანი, არა უმეტეს 30-იანი ფონტით გაკეთებული. Შემდეგ, ძალიან კარგი იქნება თუ გეცოდინებათ რა წინასწარ გეცოდინებათ რა ატმოსფეროში მოგიწევთ პრეზენტაციის ჩატარება. Და თქვენი პრეზენტაციის დიზაინს, რომელიცში შედის პრეზენტაციის ფერები, პრეზენტაციის აგებულება, მოყვანილობა პრეზენტაციაზე სლაიდების და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, კოორდინაციაში იქნება იმ ატმოსფეროსთან, რომელშიც ატარებ პრეზენტაციას. ჩემი რჩევა იქნება წინასწარ ნახოთ ადგილი, სადაც აკეთებთ ამ პრეზენტაციას და წარმოიდგინოთ თქვენი კონკრეტული პრეზენტაცია ვიზუალურად როგორ გამოჩნდება იმ ატმოსფეროში. Რათა ძალიან დისონანსური არ იყოს შექმნილი ატმოსფეროდან. Თუმცა მეორე მხრივ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ვიზუალური მასალა ყურადღებას უნდა იქცევდეს აუდიტორიის მხრიდან. შესაბამისად, აუცილებლად ზუსტად ნუ ჩასვალთ იმ ფერებში, რომელ ფერებშიც არის წარმოდგენილი თქვა დარბაზი ან ოთახი, რომელშიც ატარებთ პრეზენტაციას. ფერები აარჩიეთ იმის მიხედვით, თუ როგორი უხდება თქვენს კონკრეტულ ბიზნეს იდეას, ან კონკრეტულ პროდუქტს, ან კონკრეტულ სერვისს, რომელსაც წარადგენთ.
Da, ogont ecadet gaaketot ise rom zalien disonansi arigos mtlianat auditoriastan romelshi atarebt am prezentatsias. Garda amisa როგორ უნდა იყოს განაწილებული ინფორმაცია სლაიდებზე და რას ნიშნავს კარგი სლაიდი, ცუდი სლაიდი ან საშინელი სლაიდი. ამისათვის მოვიყვანოთ სამი მაგალითი სლაიდის. Წარმოიდგინეთ, რომ თქვენ პრეზენტაციას აკეთებთ იმის შესახებ, თუ როგორ ნახეს მეფე როსტევანმა და მისმა ამალა ტარიელი წყლის პირას. Არსებობს სამი ვარიანტი. Პირველი. თქვენ აიღოთ და დაწეროთ ორ თქვენ სლაიდზე დაწეროთ ორი სტროფი იმის შესახებ, რომ ნახეს უცხო მოყმევინვე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ეს არის ცუდი სლაიდი. Რატო? Პირველი, იმიტომ რომ ზედ ტექსტი არის ძალიან ბევრი და იმ მოკლე დროში ამხელა ტექსტის ახმა აუდიტორიას ძალიან გაუჭირდება. Მეორე, ტექსტი არის რთული და უცხო ენით დაწერილი. Ანუ თუ თქვენ ტექნოლოგიური ენით ან სპეციფიური ენით, რომელიც თქვენ იცით მხოლოდ გადმოსცემთ თქვენს ტექსტს, აუდიტორია ამას ვერ გაიგებს და ვერ აღიქვამს. შესაბამისად, იმისთვის რომ გავაუმჯობესოთ ეს სლაიდი, ნახოთ როგორი უნდა იყოს უკეთესი სლაიდი. უკეთესი სლაიდი იქნება ასეთი. Პირველი, გამოვიყენოთ bullet point-ები, ანუ ეს პატარა წერტილები, რომლებიც გამოყოფს ძირითად გზავნილებს, რომელიც გვინდა რომ გადავცეთ, მაგალითად მეფემ და მისმა ამალამ იპოვა რაინდი, რაინდი იჯდა მოწყენილი წყლის პირას, რაინს თან ახლდა ცხენი, რაინდი მდიდრულად იყო ჩაცმული. Ეს არის ყველაფერი ის, რაც გადმოვეცით წინა სლაიდზე ორი შოთასეული სტროფით. თუმცა თანამედროვე მიდგომები პრეზენტაციის მომზადების აქ არ ჩერდება და ამბობს, რომ ტექსტი საერთოდ არ არის საჭირო სლაიდებზე. Slide-ებზე ჯობია იყოს ვიზუალური ინფორმაცია და ტექსტი გადმოსცეთ თქვენ თხრობისას. Და მოდი ნახოთ, როგორ იქნება უკეთესი სლაიდი იგივე სიტუაციაში. Სულ ეს არის. Მხოლოდ გჭირდება სურათი იმისა, თუ როგორ ზის ტარიელი ცხენთან ერთად წყლის პირას. Ანუ ამით გადმოვეცით ვიზუალური ეფექტი, დანარჩენი ჩვენ შეგვიძლია მოუყვეთ, ჩვენ შეგვიძლია ვეფხისტყაოსანი წავიკითხოთ ვერბალურად, მაგრამ არ არის აუცილებელი ვეფხისტყაოსანი კონდეს დატანილი საპრეზენტაციო სლაიდებს. Როგორც იცით, ყველა ვიდეო ლექციის ბოლოს მე გადმოგცემთ ხუთ რჩევას, რომელიც გამოგადგებათ კონკრეტული პრეზენტაციის გაკეთებისას. Ახლა მსურს წარმოგიდგინოთ რჩევები, რომლებიც გამოგადგებათ პრეზენტაციის ეფექტური წაყვანისთვის. რჩევა ნომერი 1. დაწყება და კულმინაცია. Როგორც უკვე ზემოთ აღვნიშნე, დაწყება და ყურადღების მიქცევა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეცადეთ ყოველთვის, რომ თქვენი დაწყება იყოს ემოციური და ასე ვთქვათ, გულში ჩაწვდეს იმ აუდიტორიას, რომელსაც ესაუბრებით. თუმცა ეს დაწყება არ ნიშნავს, რომ შემდეგ მდორეთ უნდა გააგრძელოთ მოყოლა იმისა, თუ რისი გადაცემაც გინდათ აუდიტორიისთვის. ყველა შემდეგი სლაიდი და ყველა შემდეგი ნაბიჯი უნდა იყოს უფრო ემოციური და უფრო დატვირთული იმისთვის, რომ მაქსიმალურად ქონდეთ, ასე ვთქვათ, სადავეები აუდიტორიის ხელში. ამისთვის ყველა შემდეგ სლაიდზე უნდა იყოს რაღაც ახალი. ყველა შემდეგი თქვენი სიტყვა უნდა იყოს ემოციური და უნდა გზნობდეს აუდიტორიას, რომ თქვენ გჯერათ იმისი, რასაც ლაპარაკობთ. Და საბოლოოდ, როდესაც მივალთ უკვე ბოლოს სლაიდზე, სადაც ვამბობთ, რამდენი გჭირდება თანხა და სად უნდა წავიდეს ეს თანხა, ყველა მზად უნდა იყოს, რომ ჯიბიდან ამოიღოს ეს ფული და მოგცეთ პირდაპირ თქვენ. ამისთვის თქვენ ემოციურად ნელ-ნელა უნდა გაზარდოთ დატვირთვა, ასე ვთქვათ, აუდიტორიის და ნელ-ნელა უნდა ჩაითრიოთ იმ სანახაობაში, რომელსაც თქვენ სწავლობთ აუდიტორიას. Ამისთვის სულ 5 წუთი გაქვთ და იმედი მაქვს, რომ არ გაგიჭირდებათ ამის გაკეთება. Რჩევა ნომერი 2. ყოველთვის გახსოვდეთ, რომ პრეზენტაციის გაკეთებისას თქვენ ხართ წამყვანი. Ანუ სადავეები თქვენს ხელში, თქვენ ლაპარაკობთ, ისინი გისმენენ. ყველაფერი თქვენ რასაც თქვენ იტყვით, არის მნიშვნელოვანი. Და კარგად შეარჩიეთ ის რა უნდა თქვათ კონკრეტული პრეზენტაციის დროს. უპირატესობა, რომელიც აქვს წამყვანს, არასდროს არ დაკარგოთ და არ გაგეფანტოთ ყურადღება სხვა რაღაცაზე, როდესაც ესაუბრებით აუდიტორიას. ყოველთვის შეინარჩუნეთ კონტაქტი თვალით, თუ ბევრი ადამიანია კლიენტ დარბაზთან, თუ რამდენიმე ადამიანია ყველა მათგანთან.
Da, gaxsovdet, ro rodesas tken laparakobt, isini gismenen da isini valdebulebi arian, mogisminon da tken amiti khart upirates mdgomareobashi. Rcheva nomeri 3. Ar tsaikitkhot egre tsodebuli shpargalkidan. 3-5 წუთი არის იმდენად ცოტა დრო, რომ თქვენ თავისუფლად უნდა შეძლოთ იმ ტექსტის დამახსოვრება, რომელიც ამ 3-5 წუთის განმავლობაში უნდა გადასცეთ აუდიტორიას. Გარდა ამისა, თქვენ საუბრობთ თქვენს იდეაზე, თქვენს ბიზნესზე და თქვენს ხედვებზე. Სულ რომ არ გქონდეთ წინასწარ დაწერილი ტექსტი, მაინც უნდა შეგეძლოთ არათუ 3-5 წუთი, არამედ საათობით ამ იდეაზე საუბარი. Როგორც კი იწყებთ ინვესტორის მოსანუსხვად გაკეთებულ პრეზენტაციაზე, პატარა ფურცელზე ყურებას ან თქვათ ნოუთბუქიდან კითხვას ან საიდანმე კითხვას, თქვენ კარგავთ აუდიტორიის სანდოობას. Ანუ ისინი ჩათვლიან, რომ თქვენ არ ხართ კარგად მომზადებული. Და გარდა ამისა, კიდე უფრო მეტიც, ისინი ჩათვლიან, რომ თქვენ საერთოდ არიცით ის, რაზეც საუბრობს. Mașii rodesat, tu ești halkin de dart, unul trot, tu ești halkin de dart, unul trot, business ideas, ca nahorcelebs. Amitom, maximal urat, e cadet, argamoi enot, aranaeri, damatebiti, saki haui masala, romelic, dacă ești marebat, prezentații sunt avanași. Ce am numele iotri? Gamoi enet, distanțiuri, gada urtul. Eset. Imisatul strom, tu ești supracomportulatic, zonat, tau iradgan, helebis, mozdrova, da, helebis. Da, da, tu ești tu, old tu ești rtuli ari home, prezentații, etebisas, tkven, distanții uri, gandam tuelit. Irval Rikši, tauda džerebulo vam o gemate, va titkos, teli darbazi, dam teli auditorie, helši gici, rot, rodesat se distanții uri, gandam tuelit, da, tkven, martaut, mikaut, ik, asetkot, situația. Kardam isa, zalien, arasa surveli ahome, rodesat, midi hartat, tkot, laptopši, ჩხაკუნობთ რაღაცას. Თქვენ ამ დროს კარგავთ ვიზუალურ კონტაქტს აუდიტორიასთან და თქვენ თვითონაც შეიძლება აი ამ გადართვის პროცესში დაგავიწყდეთ ის, რისი თქმაც გინდოთ. Თქვენ იცით, რომ ხელში გიჭირავთ დისტანციური გადამთვლელი და მხოლოდ ერთი ღილაკის დაჭერით შეგიძლიათ გადახვიდეთ ასე თქვათ შემდეგ სლაიდზე. Და რჩევა ნომერი 5. Არასდროს შეხედოთ ეკრანს. Მოგწონთ ახლა ესე როცა გესაუბრებით? Ara, auditoriasas darcmunebuli var, rom ar mosons, rodesas ese gesaubreba prezentatsiis samqvani. Ekrans shegizliat shekhedot mkholot im shemtkhovashi, tu tkveni saubrisas ragatsaze mianishnebt. Tkveni pozitsia unda iqos, maints auditoriisken mimartuli ubralot khelit an spetsialuri manishneblit achvenot, ras gulisqmot rodesas amas ambobt da shemdeg isev daubrundet auditorias da gaagrdzelot mattan vizualuri kontakti. Es zalian mishnolovania, radgan როგორც კი ზურგში აქცევთ ადამიანებს, მყისვენ ისინი გაფანტავენ ყურადღებას და დაიწყებენ სხვა რაღაცის კეთებას. Ისინი გრძნობენ, რომ თქვენ მათ აკონტროლებთ, როდესაც თქვენ მათ უყურებთ და ყოველთვის ჩართულები არიან თქვენი საუბრის მოსმენაში. Გარდა ამისა, როგორც კი ეკრანიდან კითხულობთ, ეკრანიც ისეთივე, ასე ვთქვათ, შპარგალკა არის, როგორიც რაღაც პატარა ფურცელი, რომელიც შეიძლება ხელში გეჭიროთ. Თუ თქვენ ეკრანიდან კითხულობთ, ესე იგი კიდევ ერთხელ ხას უსვამთ, რომ არიცით კარგად ის, რაზეც საუბრობთ. Ესეც უარყოფითი ეფექტის მოხდენია აუდიტორიის თვალში. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ვაგრძელებთ ვიდეო ლექციების კურსს, რომელიც ეთმობა ინვესტორისთვის ჩვენი ბიზნეს იდეების წარდგენას და მათ მონუსხვას ჩვენი ბიზნეს იდეები. Ეს მესამე ლექცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ უნდა ვისაუბროთ იმ აზრზე და იმ შინაარსზე, რომელსაც უნდა ატარებდეს ჩვენი პრეზენტაცია თუ უბრალოდ ჩვენი საუბარი ინვესტორთან, მაშინ როდესაც ვცდილობთ რომ ის დავარწმუნოთ ინვესტირება განახორციელოს ჩვენს ბიზნესში. Ჩვენ გავუმსაზღვრეთ 10 ძირითადი პუნქტი, რომელიც უნდა აუცილებლად დავფაროთ მაშინ, როდესაც ინვესტორს ვესაუბრებით და ვარწმუნებთ მას, რომ ჩვენი იდეა და ჩვენი ბიზნესი არის ერთადერთი, რომელიც მას მოუტანს დამატებით შემოსავალს. დავიწყოთ იმით, რომ ეს 10 პუნქტი გავინხილოთ კონკრეტულ მაგალითზე. კონკრეტულ მაგალითად ავიღოთ, ვიცი რომ ზემოთ რეალისტურობაზე ვისაუბრე, მაგრამ ვითომ სურს უჩინმაჩინის მანტიის გამოშვება. Და თითოეული 10 პუნქტიდან რას გულისხმობს უჩინმაჩინის მანტიის წარმოების კუთხით თითოეული პუნქტი, ამის შესახებ ვისაუბროთ. Პუნქტი ნომერი 1, ეს არის ბიზნეს იდეის წარმოდგენა.
Business ideis armadgena, rodesac investor tam axte komunikacias, pirlo rikshi unda utkrat ori situit razgulismobs chveni idea. Ori situit razgulismobs chveni idea, chveni idea gulismobs uchin machinis mantiebis tsarmoebas. Anu iseti mantia romlis moskhmis shemtkhovashit chven vegaravin dagvinakhos. Im shemtkhovashi tu prezentatsias și vaxtent amis comunicațias, dar ara ise shemtkhovit shekhvedrisas investortan, kargi ikneba tu ukve gamzadebuli gvekneba uchin manchis mantinebis mtsarmoebeli kompaniis logo. Logo khmnis zalyan pozitivur kavshirs investortan da is upro kargat aghikvaus tu raze aris saubari. Tumsa is logo unda iqos dakhvetsili dizaineris gaketebuli da ara dakhatuli magalitat paintchi an romelime grafikul programashi. Business ideis, წარმოდგენა არ არის აუცილებელი ბევრი სლაიდები და ბევრი ტექსტი, უბრალოდ გვინდა გავაკეთოთ უჩინ მანჩინის მანტია. Და ამით დასრულდა. Თუ ექნება სურათი, სადაც უჩინ მანჩინის მანტია იქნება გამოსახული, ძალიან კარგი იქნება. Თუმცა უჩინ მანჩინის მანტიის შემთხვევაში ალბათ ეს სურათი არ გვექნება, იმიტომ რომ მანტია უჩინ მანჩინის არის. Მას შემდეგ, რაც დავასრულებთ ბიზნეს იდეის წარმოდგენას ან კომუნიკაციას, უნდა გადავიდეთ ისეთ თემაზე, რასაც ქვია ბიზნეს მოდელი. Ბიზნეს მოდელი არ არის არაფერი განსაკუთრებულად რთული და შედგება სამი ძირითადი ნაწილისგან. Პირველი ეს არის ძირითადი ღირებულება, რასაც შეთავაზებთ მომხმარებელს. Მეორე არის შემოსავლების წყაროების და ნაკადების დახასიათება, მესამე არის ხარჯების სტრუქტურის დახასიათება. Თუ განვიხილავთ ისე უჩინ მანჩინის მანტიის მაგალითზე, ძირითადი ღირებულება, რომელსაც შევთავაზებთ ჩვენს მომხმარებლებს, იქნება ის, რომ მათ შეეძლებათ ხალხმრავალ ადგილებში იარონ ისე, რომ არ გამოჩნდნენ. Ან გავიდნენ სადმე შეიპარონ ისე, რომ არ გამოჩნდნენ. Ეს იქნება მთავარი ღირებულება, რასაც ჩვენ გარკვეული ფულის სანაცვლოდ შევთავაზებთ მათ. Რაც შეეხება შემოსავლების სტრუქტურას. Შემოსავლების სტრუქტურა როგორი იქნება? Ჩვენ ვაპირებთ, რომ ძირითადი ჩვენი ბიზნეს საქმიანობა იქნება უჩინ მანჩინის მანტიების გაყიდვა. Ანუ შემოსავლების ერთი წყარო გვექნება ამ შემთხვევაში მხოლოდ მანტიების რეალიზაციიდან მიღებული შემოსავალი. Თუმცა შემოსავლის წყაროებს შეიძლება ქონდეს რამდენიმე მიმართულება. Მაგალითად, შეიძლება ნაწილს ყიდდეთ საბითო ბაზარზე, ნაწილს ყიდდეთ საცოლო ბაზარზე და ნაწილს საერთოდ სახელმწიფო სტრუქტურებზე ყიდდეთ, მაგალითად, შინაგან საქმეთა სამინისტროს შეიძლება დაინტერესოს ესეთმა პროდუქტმა. Იმის მიხედვით, თუ თითოეული წყარო და რამდენ და როგორ შემოსავალს ველით, ამის მიხედვით უნდა ქონდეს დაშლილი შემოსავლების განაწილება. Რაც შეეხება ხარჯებს, რა შეიძლება იყოს ხარჯების ძირითადი გენერატორი ასეთი ბიზნესისთვის? Პირველი ეს იქნება კერავების ხარჯი, კერავების ხელფასის ხარჯი, რომელიც უნდა გადაუხადოთ იმისთვის, რომ უჩინ მანჩინის მანტიები შეკანონ. Შემდეგ იქნება სავარაუდოდ ნედლეულის ხარჯი, რომელიც შედის სავარაუდოდ ნაჭერი და სპეციალური საფარველი, რომელიც უჩინ მანჩინის თვისებებს ძენს კონკრეტულ ნაჭერს. Და სავარაუდოდ დამატებითი ადმინისტრაციული ხარჯები, რომელიც დაკავშირებულია, ვთქვათ, მიწოდებასთან ან ბიზნესის ზოგად საქმიანობასთან. Მესამე პუნქტი, რასაც ხაზი უნდა გაუსვათ პრეზენტაციისას და ინვესტორთან ურთიერთობისას, ეს არის ბაზარი. Რას გულისხმობს ბაზარი? ბაზარი გულისხმობს იმ მომხმარებლებს, რომლებმაც შესაძლოა პოტენციურად შეიძინონ უჩინ მანჩინის მანტიები. Ჩვენ უნდა დავახასიათოთ თვითოეული ტიპის მომხმარებელი, ამას მარკეტინგულად სამომხმარებლო სეგმენტი ქვია, რომელმაც შეიძლება შეიძინოს ჩვენი მანტია და რამდენი ცალი შეიძლება დაახლოებით გაგვეყიდოს თითოეული მიმართულებით. Მაგალითად, რამდენს იყიდიან საცალო მომხმარებლები, რამდენს იყიდიან ბიზნეს მომხმარებლები და რამდენს იყიდის, თქვათ, სახელმწიფო სტრუქტურები. ეს ყველაფერი უნდა იყოს გაზომილი და რიცხობრივად წარმოდგენილი პრეზენტაციის ფორმატში. მეოთხე პუნქტი, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ, როდესაც ვახდენთ კომუნიკაციას და ჩვენ რომც არ მივაქციოთ ყურადღება მაინც ინვესტორების მხრიდან წამოვა ამაზე შეკითხვა და ჯობია მომზადებული ვიყო და წინასწარ ქონდეს განსაზღვრული, ვინ იქნებიან ჩვენი კონკურენტები. Მაგალითად, ჩვენ ვაპირებთ უჩინ მანჩინის მანტის წარმოებას, მაგრამ ბაზარზე უკვე არსებობს კომპანია, რომელიც უჩინ მანჩინის ქუდებს უშვებს. Ჩვენ უნდა დავახასიათოთ ეს კომპანია, რითია, რა არის მათი ძლიერი მხარე, რა არის მათი სუსტი მხარე, ვინ არიან მათი მომხმარებლები, სად ყიდიან ისინი ამ პროდუქტს, რა პრობლემების წინაშე არიან და როგორ გავუწევთ ჩვენ უჩინ მანჩინის მანტით, უჩინ მანჩინის ქუდებს კონკურენციას. მეხუთე ასპექტი, რომელსაც ხაზი უნდა გაუსვათ ინვესტორთან კომუნიკაციისას, ეს არის ბიზნესის ძირითადი ოპერაციები და პროცესები. ოპერაციები გულისხმობს შემდეგ რაღაცას.
ra unda shevasrulot, ra unda gaketes, ahal companiashi imistvis, rom chven im nedleulidan da im resursebidan, romelsats miwiqeb chveni momtsadevlebisgan, gavaketot ragatsa gadamushavobis protsesi da gamoushvat sabolo jamshi produkti an miwatsodot mokhmorebel servis. Uchinvachinis mantiaze klav da klavro ganvkhilot es qolaperi es aris ra. Pirvel rikshi unda ძირითადი რესურსები ჩამოვწეროთ, უჩინმაჩინი საფარველი, ნედლეული ადამიანური რესურსები, რომელიც დაგჭირდება იმისთვის, რომ ეს ბენზინი განვახორციელოთ, შემდეგ უნდა აღვწეროთ პროცესი, როგორ ხდება აი ამ თითოეული რესურსიდან გარდაქმნა უჩინმაჩინის მანტიამდე და საბოლოო ჯამში როგორი გამოვა ჩვენი საბოლოო პროდუქტი. Მეექვსე და უმნიშვნელოვანესი პუნქტი ასევე რაც აუცილებლად დაინტერესებს ინვესტორს არის ის თუ ვინ გაუძღვება ამ პროცესებს. ვინ უზრუნველყოფს იმას, რომ ეს ყველაფერი გაკეთდეს, ანუ მენეჯმენტი. უნდა დავახასიათოთ ძირითადი ადამიანები, ვინც ჩართული იქნება მენეჯმენტის პროცესში და ხაზი გაუსვათ მათ ძლიერ მხარეებს და გამოცდილებას იმ კუთხით, რაც გაუკეთებიათ ბიზნესში. Ისევ და ისევ რომ დაუბრუნდეთ უჩინმაჩინის მანტიების ბიზნესს, შეიძლება იყოს ადამიანი, რომელმაც იცის კონკრეტულად როგორ მოამზადოს უჩინმაჩინის საფარველი და ეს არის ჩვენი ბიზნესის ძირითადი, ასე ვთქვათ, მამოძრავებელი ძალა. გარდა ამისა, ამ ნაწილში ხაზი უნდა გაუსვათ თუ გვაქვს რამე სტრატეგიული პარტნიორობები ან დამყარებული კონტაქტები იმათთან, ვინც შეიძლება დაგვეხმაროს ამ ბიზნესის განხორციელებაში. მაგალითად, ნაჭრის კარგი მომწოდებელი. ისეთი ნაჭრის, რომელიც კარგად ითვისებს უჩინმაჩინის დამცავ ზედა ფენას. ასევე უნდა განუსაზღვროთ, რამდენი ადამიანი იქნება დასაქმებული კომპანიაში და ვინ გაუძღვება მათ. დიდი ალბათობით და კარგია და უპირატესობა სანიჭე ინვესტორები ისეთ ხალხს, ვინც ამბობს, რომ მე თვითონ გავაკეთებ ამ ბიზნესს. Პირველ ლექციაში, რაც ვისაუბრეთ, ეს ყველაფერი თქვენ თუ გახასიათებთ, აუცილებლად კარგად გაუძღვებით ამ ბიზნესს და თქვით, რომ თქვენ იქნებით ამ ბიზნესის მენეჯერი. Მეშვიდე პუნქტი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუმცა სასიამოვნო ისევე როგორც კონკურენტების დახასიათება შეიძლება არ იყოს თქვენთვის, არის ის ბარიერები, რომელიც დგას ბაზარზე შესვლის წინ. Ანუ რა წინააღმდეგობებს შეიძლება წააწყდეთ კონკრეტული ბიზნესის განხორციელებისას. Კვლავ ისევ ტრადიციული მაგალითი რომ მოვიყვანოთ, თუ ვაწარმოებთ უჩინმაჩინის მანტიებს და მაგალითად იმ ქვეყნის კანონმდებლობით, ლაპლანდიის კანონმდებლობით ეს არის აკრძალული უჩინმაჩინების მანტიების გაყიდვა, ჩვენ სერიოზულ ბარიერს წავაწყდებით ბაზარზე შესვლის. Ანუ ფაქტიურად ჩვენი ბიზნესი ძალიან დიდ დაპყრობების წინაშე დგას. გარდა ამისა შეიძლება იყოს ნედლეულის პრობლემა ან ადეკვატური ადამიანური რესურსების მოზიდვის პრობლემა ან უამრავი პრობლემა, რომელიც ყოველთვის თან ახლავს ნებისმიერ ბიზნეს საქმიანობას. ეს ყველაფერი წინასწარ კარგად უნდა გქონდეს განჭრეტილი და ინვესტორებს უნდა წარუდგინოთ ამ ბარიერების გადალახვის ჩვენეული ხედვა და გზები. მერვე და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტი, რომელსაც ყურადღება უნდა მივაქციოთ თუნდაც პრეზენტაციის გაკეთებისას ან ისე ინვესტორთან ურთიერთობისას, რომელიც ზედმიწევნით კარგად უნდა გქონდეს დათვლილი, ეს არის ფინანსური უგუგება. ფინანსური უგუგება გულისხმობს რას? Რო ჩავდებთ ამ კონკრეტულ ფულს, რამდენი გვექნება მოგება გარკვეული პერიოდების განმავლობაში. Როგორ ხდება მოგების კალკულაცია? ჩვენ უნდა ავიღოთ ჩვენი შემოსავლების მოსალოდნელი რაოდენობები, ჩვენ თვითონ ჩვენ დაშვებებს დაყნობით განსაზღვრული და ამ შემოსავლებს გამოვაკლოთ ის მოსალოდნელი ხარჯები, რომლებიც წინასწარ ვიცით და რომ გვექნება და განსაზღვრულია ჩვენი ბიზნეს იდეით. თუ ეს შემოსავლები გადააჭარბებს იმ ხარჯებს, მაშინ ჩვენი ბიზნეს იდეა მოსაწონი იქნება, თუ არ გადააჭარბებს, სამწუხაროდ არ იქნება მოსაწონი. ეს კარგი იქნება, რომ წინასწარ დათვალოთ, სანამ ინვესტორს წარუდგენთ, იმიტომ რომ თქვენ თვითონ შეიძლება მიხვდეთ, რომ საერთოდ აზრი არ აქვს აი ამ ბიზნეს იდეის წარდგენას ინვესტორთან, იმიტომ რომ მომგებიანობა ძალიან დიდი კითხვის ნიშნების ქვეშ დგას. ფინანსური გათვლების გაკეთება, როდესაც განსაკუთრებით ინოვაციურ იდეებს ეხება საქმე, ძალიან რთულია, მაგრამ უნდა გავაკეთოთ რაღაც დაშვებები, რომლის მიხედვითაც ავაგებთ კონკრეტულ ფინანსურ მოლოდინებს ამ ჩვენი ბიზნეს იდეის ხრივ. მას შემდეგ, რაც ინვესტორს მოვანდომებთ და ასე ვთქვათ, ნერწყვები წამოვა იმ ჩვენს ბიზნესზე, ნეტა ეს ჩემი იყოსო და რაც ნახავს ჩვენს მოსალოდნელ მომგებიანობას, ჩვენ უნდა დავასახელოთ თანხა, რომელსაც ვითხოვთ მისგან. ეს თანხა არ უნდა იყოს ზოგადი, ვთქვათ, მინდა 2 მილიონი დოლარი და მე ვიცი, რას გავუკეთებ ამ თანხას. Არა.
Tanha unda iqos zalian konkretuli punktebat gatserili, ra shemtkhovashi ristvis viqenebt am tanhas. Sheileba iqos kulevistvis, sheileba iqos tsiritsadi sashvelobebis sesqlisvis, sheileba iqos sabrunavi kapitalistvis. Es tanha unda iqos gashlili miznobriobis mikhedvit da aseve. Chven unda utkhrat, chven tu shegvizlia ramden tanhas shavdebt am biznesshi, tu ar shegvizlia kontributsia, chven sanatsut tanhi sanatsut ris shadebas vaber. Rogor tsesi es aris khome menedjmenti, anu am kompaniis martva. Rache eba im sakitxs tu rogori ikneba pirobebi. Pirveli komunikatsiisas autsilebeli ar aris davasakhelot pirobebi ras vitkhot investorisgan, imetoro es rogor tsesi shemdgomi molaparakebebis tema aris khome. Tumsa tken tu konkretulad tsarmodgeneli gakt. Ra pirobebi shetavazeba shegizliat investorisvis da ra pirobebit shemoqqavt is tkens kompaniashi ase tkva tsilshi. Mașin ეს პირობებიც აუცილებელია აი ამ ნაწილში განუცხადოთ მას ან წარუდგინოთ პრეზენტაციის განმავლობაში. Და ბოლოს, იმ შემთხვევაში თუ პრეზენტაციას ვაკეთებთ აუცილებლად ბოლოს სლაიდზე უნდა მადლობა გადაუხადოთ აუდიტორიას ყურადღებისათვის და თუ ინვესტორთან საუბრობთ ტეტატეტ გაუცვალოთ მასთან საკონტაქტო ინფორმაცია. აქვე დავამატებ, რომ თქვენს პრეზენტაციაში საკონტაქტო ინფორმაცია აუცილებელია რომ ბოლოს სლაიდზე იყოს. Რადგან შეიძლება ვიღაცა მოისმინოს თქვენი პრეზენტაცია, ძალიან მოეწონოს, მაგრამ ვერ დაგიკავშირდეთ, იმიტომ რომ თქვენ თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია, საკონტაქტო ინფორმაციაში გულისხმობ სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი, ელექტრონული ფოსტის მისამართი. Შეგიძლიათ LinkedIn-ის თქვენი აკაუნტის მისამართიც დაიტანოთ. Ეს უფრო საქმიანად წარმოგაჩენს ინვესტორებთან. Თუ ეს ყველაფერი არის ბოლოს სლაიდზე, მადლობასთან ერთად გისურვებ წარმატებას ინვესტორებთან ურთიერთობაში. Ყველაფერი ის, რაზეც ზემოთ ვისაუბრეთ, დიდი ალბათობით სამხუთწუთიან პრეზენტაციაში არ ჩაგეტევა, თუმცა ეს უნდა იცოდეთ იმისთვის, რომ მომზადებული იყოთ შემდგომ ინვესტორთან საუბრისთვის. Ხუთწუთიან პრეზენტაციაში კი ხაზი უნდა გავუსვათ ძირითად რაღაცებს, რომლებზეც რჩევების სახით ეხლა ვისაუბრებთ. Მას ასე, ხუთი რჩევა ბიზნეს იდეით სწორად წარმოადგენისთვის პრეზენტაციაზე. Პირველი, იყავით კონკრეტული. Arapheri zedmeti ar moqvet prezentatsiaze, rasats sakme ara aks tkens biznes ideastan da mis tsarmatebi tsarmachenastan investoris tvalshi. Ar gvinda istoriebi tsarsulidan, ar gvinda ragats uazro khumrobebi da asishemdeg asishemdeg. Kholot sakme. Tu chota yumors gaurovt es ratkmaunda kargi ikneba, magram dziritadi koncentratsia iqos sakmeze da aranaeri zedmeti informatsia. Imitrom dro aris is zalyan patara da mtsire resursi romelits gaqvt am prezentatsiis tsarmodgenisas. Rcheva nomeri 2. Zalyan kargat da sasurvelia mravalgzis gausvit khazi im dziritad ghirebulebas romelsats chestavazebt biznes. Anu bevrjer akhsenet rom es ikneba uchinvachinis mantia da dziritadi aktsenti gaiget amaze. Ise unda gaaketot rom investors tviton momkhmareblis kutkhit moundes ideis an im ideisgan tsarmoshobili produktsidan servisis shezena romelsats tken momavalshi atsarmovt. Rcheva nomeri 3. Zalyan didi siptkhilit moeparit ritskhvebs. Imiton rom ritskhvti machoneblebi aris qvelaze advili ram risi gadamotsmebats investorebs sheuzliat. Arazdros ar moitqvot ritskhvit machoneblebshi da qoveltvis gadaamotsmet is qaroebi saidanats tsamoigebt am ritskhvit machoneblebs. Vinaidan investorebi ritskhvebtan qvelaze akhlos da megobrulat arian da qoveltvis kitkhvebi rogor tsesi modis khomle ritskhvebze. Tu titueuli ritskhvis uqan ar dgas logikuri mschjeloba da tken ar shegizlia titueuli ritskhvis axsna, jobia saertot ar chados es ritskhvebi prezentatsiashi. Rcheva nomeri 4. Ar datovot kitkhvis nishne. Ar datovot kitkhvis nishnebi, rotsa vambob, ras gulisqmob amashi. Ar damalot idea an ideis natsili, an tundats is know-how, romelis tkven itsit da ar gindat rom gauziarot investors. Es itsvos tkvenshi undoblobas da ეჭვს რომ realurat es know-how an ragats gansakutrebuli shesazlebloba romelis tkven gakvt, realurat ar gakvt. Rodesats investortan ukve თანხის ჩადებაზე საუბრობთ ბიზნესში, გაუხსენით ყველა კარტი, რადგან თვითონ იდეები თავისთავად არაფერი არ ღირს. ღირს ის, ვინც ანხორციელებს ამ იდეებს. Ანუ თქვენ შეიძლება ძალიან ბევრი იდეა გქონდეთ, მაგრამ სხვამ განახორციელოს და ის მიიღებს ამაში თანხას. Ანუ თქვენ თუ გინდათ რომ იდეა განახორციელოთ, არცერთი დეტალი ამ იდეის პოტენციურ ინვესტორს არ დაუმალოთ. Ის დამოუკიდებლად მაინც ვერ შეძლებს ამ ინდეის განხორციელებას, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის ერთადერთი, რომელიც ყველაზე კარგად განახორციელებს ამ იდეას. Და რჩევა ნომერი 5.
Nu dacă primăvești tu ai business idee. Ძალიან ხშირად ქონია შემთხვევა, როდესაც მოსულან ჩემთან ძალიან ერთი შეხედვით მაგარი იდეებით, მაგრამ როგორც კი ამ იდეას ვაკრიტიკებთ ხოლმე ინვესტორის თვალით ან მომხმარებლის თვალით, მყისვე აღმოაჩენ ძალიან სუსტ წერტილებს, რომელიც ფაქტიურად შეუძლებელს ხდის ამ იდეის განხორციელებას. Ნუ დაგემართებათ ეგრეთ წოდებული მარკეტინგული მიოპია, ნუ დაბრმავდებით თქვენი ბიზნეს იდეის იდეალურობაში და უნიკალურობაში. Შეხედეთ მას კრიტიკული თვალით და მხოლოდ მას შემდეგ მიხვდებით ის რეალურად კარგია თუ არა. Დიდ მადლობას გადაგიხდით ყურადღებისათვის. Იმედი მაქვს, რომ ჩემი რჩევები დაგეხმარებათ და ძალიან ბევრ, ძალიან კარგ, ძალიან ახალ იდეას ვიხილავ ძალიან მალე საქართველოს ბაზარზე. Გისურვებთ ყველას წარმატებებს.